პირველ ყოვლ მკეთრით რომ წინა გამოსვლელი იზარდა რომ აქ არის ვიღაცის მიერ დაორგანიზებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე მას შემდეგ რა დავინახე რა ხდებოდა ჩემ მშობლიურ აჭარაში კუთხეში სადაც მე გავიზარდე სადაც მე მიშვილეს მე უფლება არ მქონდა რომ გავჩერებულიყავი სახლში და წამოვედი სულ რამდენიმე საათის წინ ალბათ 2 საათის წინ ჩამოვედი ბათუმში და რა სიტუაციასაც შეხედე არავინ აქ არავისგან მართული არ არის ეს ბიჭები ეს ახალგაზრდები ეს ადამიანები ეს ასაკოვანი ხალხი აბსოლუტურად გულწრფელი ემოციით არიან გამოსულები აბსოლუტურად გულწრფელად არიან შეურაცხყოფილები აჭარის საპატრულო პოლიციის უფროსის მხრიდან და ითხოვენ აბსოლუტურად ლეგიტიმურ მოთხოვნას რომ გადადგეს არა თქვენ განაცხადეთ რომ ირაკლი ჩხურკია მოითხოვა ირაკლი ჩხურკი აქ არის ერთ-ერთი მონაწილე ამ წუთას ერთ-ერთი მხარდამჭერი და ერთ-ერთი პროტესტის გამომხატველი მეტი არაფერი არც ორგანიზატორი ლიდერი ეს მოთხოვნა იყო ამ ხალხის მიერ დაყენებული და ჩემი მოგონილი არ ყოფილა ქალბატონო ინგა ეს მოთხოვნა ეს არის ამ აქციის მონაწილეების მოთხოვნა მე მინდა გითხრათ რომ მას შემდეგ რამდენიმე წუთში რაც პოლიციამ და ხელისუფლებამ შეიტყო ჩვენი მოთხოვნის შესახებ ჩვენ ვიდექით უკვე მშვიდობიანად არანაირ ექსცესებს და პროვოკაციებს ჩვენი მხრიდან ადგილი არ ქონდა აქციის მონაწილეების მხრიდან რა დროსაც აბსოლუტურად მშვიდობიან ვითარებაში პოლიციის ეზოდან დაგვიშინეს რეზინის ტყუები და ცემსადენი გაზები არსებობენ დაზარალებულები რამდენიმე დაზარალებულია საბედნიეროდ მე მხოლოდ მსხეულის ცოტა რბილ ნაწილში მომხვდა ეს რეზინის ტყუია უფრო სწორად და მიდიოდა საუბარი მთელი დღის განმავლობაში მე უსმედი ხან თქვენ ერთ-ერთ ხან რუსავიორს სხვადასხვა მედია საშუალებებს ვიკითხულობდი Facebook-ზე პოსტებს და სტატუსებს და კომენტარებს და ძალიან არ მომეწონა ის საუბრების და რა მესიჯებიც იგზავნებოდა სხვადასხვა ეთერებიდან სხვადასხვა რას გულისხმობთ ირაკლი მობადის სახეების მიერ სიმართლე გითხრათ აქ მოხდა ერთი რაღაც ეს ადამიანები უბრალოდ მშვიდობიანად შეიკრიბნენ აბსოლუტურად მშვიდობიანად შეიკრიბნენ თქვენ რომ აქ იყოთ მიხვდებით რომ ადამიანებს არც ხელკეტები აქვს არც არანაირად შეიარაღებს შვიდობიანი რანაირად არის ის ყველაფერი რასაც ჩვენ ახლა ვუყურებთ და ფიზიკური შეტევისთვის პირველი პროვოკაციები მოაწყეს პოლიციელებმა პოლიციის ეზოდან გამოსვლის შემდეგ მას შემდეგ რაც აქციის მონაწილეებს დაუშინეს რეზინის ტყუები დაუშინეს ცემსადენი გაზი და სადეს მათი დაშლა დარბევა და ცემა ამის შემდეგ ეს ადამიანები იქცავდნენ თავს და ბუნებრივ ვი აქ ახალგაზრდა ბიჭები არიან რომლებმაც საერთოდ არ იციან შეიძლება როგორ უნდა მოიქცენ აქციის დროს და უბრალოდ სისხლი უდუ უბრალოდ გული უჩქებ უბრალოდ შეურაცხყოფილები არიან და ვიღაცა ხვად გაისოლა ვიღაცა